მოგესალმებით. დღეს გთავაზობთ მათემატიკის ტესტს. ესე იგი, სტანდარტული დონის მეორე ფურცელს 2013 წლის მაისის სესიიდან. საერთაშორისო სკოლებისთვის ესეთი გამოცდა არის, ხომ? მოდით ნახოთ, დავიწყოთ პირველი ტესტი, სტატისტიკაზე ეს ტესტი. ესე იგი, და აქ მოცემულია ესეთი ცხრილი, სადაც ხედავთ, რომ არის სამი სახეობის, ესე იგი, სასუქი, A, B და C ბრენდის სასუქებია და რაღაც კოოპერატივი, რომელსაც აგროკულტურული კოოპერატივი იყენებდა ამ სასუქებს და მის მიხედვით მე შეადგინა, ასე ვთქვათ, მოსავლიანობის ცხრილი, არის ესე იგი, მაღალი მოსავალი, საშუალო და დაბალი მოსავლიანობა და შემდეგ ამ კოოპერატივმა გადაწყვიტა, რომ ჩაატაროს ჩის QR ტესტი, ესე იგი, ეგრეთ წოდებული 1% მნიშვნელობის დონისთვის, ასე ვთქვათ, რომ გამოიყენოს ეს მონაცემები და დაადგინოს არის თუ არა დამოკიდებული მოსავლიანობა აი ამ სასუქის ტიპზე, სასუქის ბრენდზე. ესე იგი, არის თუ არა ეს ორი ცვლადისგან, ესე იგი, ასეთი სტატისტიკაში არის ეგეთი ამოცანა, როდესაც ორი ცვლადი გვაქვს და ერთი ცვლადი არის თუ არა დამოკიდებული მეორე ცვლადზე და რამდენად არის დამოკიდებული. ამისთვის სტარდება სწორედ ეს ჩის QR ტესტი, ხო? და ეს ტესტი შემდეგში მდგომარეობს, ესე იგი, ვიწყებთ თავიდან, უნდა განსაზღვროთ ეგრეთ წოდებული ნულოვანი ჰიპოთეზა და ნულოვანი ჰიპოთეზა არის, უნდა ჩამოვაყალიბოთ ჩვენ აქ ამოცანა ესეთი არის, უნდა ჩამოვაყალიბოთ ეს ნულოვანი ჰიპოთეზა. მოდით მე ამოვჭრი ამ ტესტს, კარგით, ჯობია ესე. გავაკეთოთ. თავის თხრილია. ესე ნახოთ. დეხა ესე. აი აქ გვაქვს გამოჭრილი, ამრიგად და აი აქ უნდა დავადგინოთ, ესე იგი, ნულოვანი ჰიპოთეზა. პირველი სწორედ ეს არის. ნულოვანი ჰიპოთეზა ახლა რაში მდგომარეობს? ჩვენ როგორ შეგვიძლია ჩამოვაყალიბოთ? ნულოვანი ჰიპოთეზა არის, რომ ერთი ცვლადი არ არის მეორეზე დამოკიდებული. არ არის დამოკიდებული. ესე იგი, მასშტაბი მოსავლიანობა არ არის დამოკიდებული სასუქის ტიპზე. აი ესე შეგვიძლია ჩამოვაყალიბოთ ეს ტესტი. ესე იგი, the yield is independent of the fertilizer, of the type of fertilizer. შეგვიძლია ესე ჩამოვაყალიბოთ ეს ნულოვანი ჰიპოთეზა. მეორე არის ამოცანა, ეს არის write down the number of degrees of freedom. ესე იგი, აი ეს freedom degree უნდა დავწეროთ რა. ამის დასადგენად ესეთნაირად ვიქცევით. აი, ცხრილში როგორც ხედავთ, არის სტრიქონები და არის სვეტები. სტრიქონების რაოდენობა აქ არის 1, 2 და 3. ხო, სამი სახის არის ეს სასუქი. და სამი სახის არის მოსავალი და ეს სტრიქონების რაოდენობაა და აგრეთვე სასუქების რაოდენობაც არის სამი სახის. A, B და C. ნუ ესე იგი, სტრიქონების რაოდენობას უნდა გამოვაკლოთ. აი ფორმულა ესეთი არის რა, ეს degree of freedom აი უდრის ფორმულას დავწერთ. ეს ტოლია. ესე იგი, უდრის, ესე იგი, row, number of rows. სვეტების რაოდენობას გამოკლებული 1 და გამრავლებული ეს column. ანუ სვეტების რაოდენობას, rows არის, სტრიქონების რაოდენობას გამოკლებული 1 და სვეტების რაოდენობას გამოკლებული 1. ამ მნიშვნელობების ნამრავლი. ნუ სტრიქონების და სვეტების რაოდენობა ორივე შემთხვევაში არის 3. 3 - 1 არის 2, 3 - 1 არის 2 და ჩვენ შემთხვევაში freedom of degrees ის არის degrees of freedom არის 4 სტოლი. ეს არის 4. ესე იგი, B-ში პასუხი იქნება 4. ესე იგი, FB, FD, უბრალოდ freedom degrees equals 4. შემდეგი კითხვა არის show the expected number of medium yield crops using fertilizer C is 17. აჰა. ესე იგი, რომ უნდა ვაჩვენოთ, რომ მოსალოდნელი რიცხვი საშუალო, ესე იგი, მოსავლიანობის მოსალოდნელი რიცხვი, როდესაც იყენებენ აი ამ C ტიპის, იყენებენ C ტიპის სასუქს არის 17, ხო? ხო, აი აქ ესე. მოთვალეთ ჩვენ და
მოდით ჩავწეროთ ახლა აი ნახოთ ახლა როგორ იქნება. როგორ გამოვთვალოთ ეს? როგორ გამოვთვალოთ? ეს პროცენტი რამდენია? ნუ მთელი რაოდენობა 100-ი არის, 100 სახეობის იყო, ხო? 100-ია და საშუალო მოსავლიანობა აქედან მოვიდა 50-ია რა. ესე იგი 50 100-ი. 100-ი. ეხლა C ტიპის სასუქი გამოიყენეს 12 გამოიყენეს 40, ბოდიშით 40, მთლიანი რაოდენობა 100-ია. 100-დან 40 შემთხვევაში გამოიყენეს C ტიპის სასუქი. ესე იგი C ტიპის სასუქის გამოყენების ალბათობა არის 40-100. საშუალო მოსავლიანობის ალბათობა არის 50-100. ნუ ეს ორივე ერთდროულად რომ მოხდეს, ერთდროულად განხორციელდეს, უნდა დაემხოს ესენი. ერთმანეთს არის უნდა გავამრავლოთ 40 და 100 40-100. და საბოლოო ჯამში ჩვენ რო აქედან გავიგოთ ეს პროცენტი, ეს მთლიანად მთელი რაოდენობაზე უნდა გავამრავლოთ. ნუ რამდენი იყო ეს? სულ 100, ხო? ნუ ახლა აქედან შეიკვეცება 100, რა თქმა უნდა, ეს 0 მოდით ამასთან შევკეცოთ. ესე 4 ჯერ 50 არის 200 და 200 შეფარდებული 12-თან. 200 შეფარდებული 12-თან. ეს იქნება ხავსდება ეს იგივე რაც 100 შეფარდებული 6-თან ან 50 შეფარდებული 3-თან. ეხლა ეს იგივე არის, რა შევკეთოთ, ხო, რა თქმა უნდა 50 მე-13 ეს არის 16 და შემდეგ მიდის 6 და ასე შემდეგ და უსასრულოდ 6 და ანუ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს მიახლოებით არის 17. ჩვენ ვაჩვენეთ ის, რისი ჩვენებაც იყო მოთხოვილი აი აქ აი ამ მასში მესამე დავალებაში C-ში, ამრიგად ხომ მეოთხე დავალებაში, ესე იგი მეოთხე დავალება გავაკეთეთ ახლა ჩვენ C-ში. ეს მესამე გამორჩა C გამორჩა. C გამორჩა. C-ში უნდა დავწეროთ write down the critical value for the test. როგორ დავწეროთ ეს critical value? ეს უნდა დავადგინოთ ცხრილის მიხედვით ან ჩვენი გრაფიკული კალკულატორის გამოყენებით. ახლა როგორ შეიძლება ამ ცხრილში დადგინა? აი, შეხედეთ თქვენი სახელმძღვანელოს, ნუ ეს არის 328 გვერდზე არის, აი, სწორედ ეს ცხრილი, ხომ, რომლის მიხედვითაც შევხედოთ აქ, აი აქ არის degrees of freedom 1 2 3 4 5 6 7 8 9 და ასე. ხომ ჩვენი დამოკიდებულობის ხარისხი degrees of freedom არის 4 სტოლი. ნუ აქ ამ გაყოლებაზე 4 სტოლ გაყოლებაზე ჩვენ significance level-ი გვინდა, ხო? ეს significance level ჩვენთვის შემთხვევაში არის 1%. ნუ 4-ის გაყოლება და ამ 1%-ის გაყოლების გადაკვეთა არის 13.28. აი ეს არის ზუსტად 13.28. ეს იქნება კრიტიკული მნიშვნელობა. დიახ, ეს იქნება სწორედ ჩვენთვის ეს critical value for the test. ესე იგი 13 და 20 რამდენი იყო? 27 იყო. რამდენი მოსწოს მოდი კიდევ ხო. შევხედოთ 13.28. 13.28. დიახ, 13.28. აი ეს არის კრიტიკული მნიშვნელობა. კრიტიკული მნიშვნელობა სწორედ აი ამ ჩვენი ტესტის შემთხვევაში. და შემდეგი ამოცანა არის რომ უნდა გამოვიყენოთ graphic display calculator to find the data. და უნდა გამოვიყენოთ x square calculus, ესე გამოთვლის შედეგად მიღებული x-ის კვადრატული მნიშვნელობა. ეს არის კრიტიკული მნიშვნელობა, რომელიც ჩვენ ცხრილში ვიპოვეთ და გამოთვლის შედეგად რომ მივიღებთ აი ამ მნიშვნელობას x კვადრატ calculator რა ესე აწერია, ხო? სწორედ აი ამ მნიშვნელობას ამას შევადარებთ ამას. და ამ შედარების შედეგად თუ კი აღმოჩნდება რომ ეს კრიტიკული ჩვენს მიერ გამოთვლილი მნიშვნელობა იქნება უფრო ნაკლები ვიდრე კრიტიკული, მაშინ ეს ჩვენი ტესტი, ჩვენი ეჭვno ჰიპოთეზა არის დადასტურებული და ესე იგი ჩვენ ამ ჰიპოთეზას არ ვუარყოფთ. ხოლო თუ პირიქით ეს აი კვადრატული მნიშვნელობა აღმოჩნდება უფრო დიდი ვიდრე აი კრიტიკული მნიშვნელობა, ჩვენს მიერ გამოთვლილი მნიშვნელობა უფრო მეტი აღმოჩნდება კრიტიკული მნიშვნელობაზე, მაშინ ჩვენ უნდა ვუარყოფთ ესე იგი ჩვენი ეჭვno ჰიპოთეზა რომელიც ჩამოვაყალიბეთ და მისი საპირისპირო ჰიპოთეზა იქნება ძალაში. ამრიგად მოდით ახლა როგორ გამოვთვალოთ ეს მნიშვნელობა, სწორედ აი ნუ ხელით როგორ შეიძლება მისი გამოთვლა. მე კალკულატორი არ მაქვს თან და აი ახლა შევეცდები რომ ხელით გაჩვენოთ როგორ გამოვთვალოთ ეს. ნუ აქ ჩვენ გვაქვს ეგეთი სიტუაცია, რომ
მოდით აი ეს დამჭერდება უბრალოდ ამისი ამოჭრა აი რა ქვია. ეხლა ამისი ამოჭრა დამჭერდება. აი თქვათ ეს რა ამოჭრათ, ხო? ნუ ახ ამოჭრილია უკვე ეს. ამ მაშინას უნდა ჩავკეცო. ჩავკეცო კი არა, მე წავშალოთ აღარ მინდა და აი ახლა შევეცდები რომ ამოჭრა მეორედ. უკვე მხოლოდ ეს დამჭერდება, აი ეს ცხრილი. ეს ცხრილია ასე შემთხვევაში საჭირო. და მოდით ახლა გამოვთვალოთ აი ეს კრიტიკული მნიშვნელობა. ამისთვის მოდით ესეთი ცხრილი უნდა შევადგინოთ. აქ არის დაკვირვების შედეგად მიღებული მნიშვნელობები, ხო? აი ასასუფის გამოყენებით მაღალი მოსავლიანობა მიიღეს 10 შემთხვევაში, არა? ეს არის დაკვირვების შედეგად მიღებული შედეგები. საშუალო მიიღეს 24-ში, დაბალი მოსავლიანობა 16-ში, ბისასუფის გამოყენებით მაღალი მოსავლიანობა მიიღეს 8 შემთხვევაში, საშუალო 14-ში, დაბალი 8-ში, ცესასუფის გამოყენებით საშუალო და მაღალი და საშუალო მოსავლიანობა მიიღეს 12 შემთხვევაში, ხოლო დაბალი 16 შემთხვევაში. მოდით ეხლა გამოვთვალოთ რა არის მოსალოდნელი მნიშვნელობები. დიახ, აი ესე იგი ესეც ცხრილი შევადგინოთ. რა არის მოსალოდნელი მნიშვნელობა აი ამ სასოფების გამოყენების შემთხვევაში, ხო? რა არის მოსალოდნელი მნიშვნელობა, ასე ვთქვათ. თუკი ჩვენ გამოვიყენებთ აი ამ high, level, medium და low. ხო, მოსალოდნელი მნიშვნელობები. მოსალოდნელი მნიშვნელობების ცხრილი აი ესეთი იქნება. როგორ უნდა დავთვალოთ მოსალოდნელი მნიშვნელობების ცხრილი? ესე იგი ეს არის ასე ვთქვათ ეს ასასუფი B და S C. აი ესეთნაირად. ეს არის ასე ვთქვათ ეგრეთ წოდებული არის frequency observed FO და ჩვენ უნდა გამოვთვალოთ frequency expected FE. ეს ცხრილი იქნება ესე იგი frequencies expected, ანუ მოსალოდნელი სიხშირეთა ცხრილი. მოსალოდნელ სიხშირეებს როგორ ვთვლით? აი 10 არის შემთხვევა არის სულ საერთო რაოდენობა არის 50, ხო? 50 ჯერ გამოიყენეს აი ეს მაღალი მოსავლიანობის ეს აი A ასე ვთქვათ A ტიპის სასუფი 50 შეფარდებული 100-თან სულ არის 120 რაოდენობა, ხო? და მაღალი მოსავლიანობა მიიღეს 30 შემთხვევაში. მაღალი მოსავლიანობის მოსალოდნელი რიცხვი არის 30-120. ესე უნდა გავამრავლოთ ერთმანეთზე და გავამრავლოთ კიდევ 120. ანუ ესე გასოცები აქ შევკვეცოთ, ეს 0 ამასთან შევკვეცოთ და 3-ჯერ 50 არა 150 უნდა შევაფარდოთ 120. ახლა ეს იქნება მოსალოდნელი სიხშირე. მოსალოდნელი სიხშირე ამ შეკვეცის შედეგად ჩვენ მივიღებთ 12.5. ესე იგი აი აქ დაიწერება 12.5. ამის ანალოგიურად უნდა გამოვთვალოთ ახლა აი დავთვალოთ საშუალო მოსავლიანობის შედეგი როგორი იყო. აქაც საშუალო მოსავლიანობა ზოგადად A სასუფის გამოყენება არის 50 მიასეთი, დავწერთ ხოლმე 50 მიასეთი და საშუალო სასუფის მიღების ალბათობა არის 50 მიასეთი, ესეც 50 მიასეთი. ამიტომ 50 მიასეთი უნდა გავყოთ 50 მიასეთზე, ხო? და გავამრავლოთ 50 მიასეთზე უბრალოდ. და 50 120-ზე უბრალოდ. აი ესე იქნება აი ამისი შედეგი და 120 გაიყოფა კიდევ და აქ და აი ესე გაფართოვდება 5-ჯერ 250 პასუხი 7.7 და 7.7 და 250 შემთხვევაში ეს იქნება 20 და 8 და 3 კიდე 20 და 83 თუ კალკულატორს გამოვიყენებთ ამას M-ს გამოსვლა უფრო აგვედურდება. ესე იგი 20 და 83. ეხლა დაბალი მოსავლიანობის შემთხვევაში რა იქნება 16 მე-40, უნდა გავამრავლოთ 16.50-ზე, არა 16 ასასუფის გამოყენების შემთხვევა არის, სასუფის გამოყენების შემთხვევა არის სულ 50, ხო? ესე იგი 50 120-ი უბრალოდ 50 120 და დაბალი მოსავლიანობის მიღების
პროცენტი არის 40 100-ზე და 50 100-ზე და გამოვიდა 40 100-ზე 50 100-ზე აი ესე 100-ზე და გამოვიდოთ 40 100-ზე და კვლავ 100-ზე რო გამოვიდოთ ესე შეიკეთება ესე იგი 212 და გვექნება 16.6 მეათე ხო 16.6 ასე თუ გავაგრძელებთ ამ ცხრილის შედგენას, ხო? ჩვენ მიღებული შედეგები აი აქ იქნება ესეთი, აქ იქნება 7.5. აქ იქნება, ну, როის ნაცვლად. მე-12 შემთხვევაში აი აქ დაბლა იქნება 12.5 ასევე. 12.5. აი აქ კიდევ უფრო დაბლა იქნება 10. აქ C შემთხვევაში იქნება 10 და 16.6 და 13.3 ამის შემდეგ უკვე მოდით ეს არის უნდა მივიღოთ სიხშირე ესეთი ეს არის observed frequency და ეს არის expected frequency F expected ესე იგი მოსალოდნელ სიხშირეთა რაოდენობას უნდა გამოვაკლოთ დაკვირვებადი სიხშირეთა რაოდენობა. ასეთი ცხრილი უნდა შევადგენოთ, ხო? F expected minus F observed. ანუ 12.5 უნდა გამოვაკლოთ 10. ხო? 12.5 უნდა გამოვაკლოთ 10. უბრალოდ F observed ვაკლოთ F expected. ეს. ანუ ეს იქნება 10 უნდა გამოვაკლოთ 12.5, აქ პირველი სვიჩი გექნება 2.5. ეხლა აი აქ რო ეს შევადგენოთ ესეთი ცხრილი, ჩვენ აი ესეთი სიტუაცია გვექნება, ხო? საერთოდ და ხო. მოკლედ გვექნება აი ესეთი 10 - 12.5, შემდეგ 24 - 20.93, 50 - 16 ბოდიში 16 - 16.6 800 minus 7.5, 14 minus 12.5, 800 minus 10, 12 minus 10, 12 minus 16.6 და 16 minus 13.3. ეს იქნება ესე იგი F observed minus F expected. ეს მნიშვნელობები გვექნება. თამაში შენახოთ არ გვინდა და ბოლოს უკვე ვადგენ ჩვენ ცხრილს, სადაც გვექნება ესეთი მნიშვნელობები. მოდით ამას კიდევ ერთხელ ამოვჭრენიამ ცხრილს. ესე და ესე იგი ვადგენთ აი ესეთ ცხრილს, სადაც გვექნება აი ესეთი მნიშვნელობები. ხო, სადაც F observed minus F expected უნდა ჩავსვათ ჩხილებში და ავეყანოთ კვადრატში. ასე კვადრატული ნიშნობა. ეხლა ეს ცხრილი ზუსტად აქ მინუსები და ის აღარ გვექნება და ეს ცხრილი მიიღებს ესეთ სახეს, რომ აქ ჩვენ გვაქვს დავუშვათ high level, medium and low level. ესეთი ცხრილი გამოგივათ. A სახის სასოფი, B სახის სასოფი, C სახის სასოფი და გვექნება მნიშვნელობები 6.25 0.25 25 4 გვექნება 21 და 7.7 და 13 4 2.25 ზოგი ამ მნიშვნელობის გამოთვლა ზოგადად შეიძლება ზოგი ჯობის კალკულატორით გამოთვალოთ 10.0-დან 0.5 რამე არ გვეშლება ესეა და აქ არის 0.26 ამის შემდეგ როდესაც გვაქვს უკვე ესეთი ცხრილი ვიღებთ უკვე ესეთ მნიშვნელობას რომ ესე იგი x1-ის მნიშვნელობას ანუ ეს
კვადრატში აყვანილი f0-ს მინუს f1 მნიშვნელობები უნდა გავყოთ f-ზე, ანუ expected მნიშვნელობა. და უკვე საბოლოო ცხრილი აი ესეთი გვექნება. საბოლოო ცხრილში ესე იგი ჩვენ გვექნება აი ესეთი მონაცემები. აქ არის h-ი, აქ არის medium, და A, B და C, და A, B და C და აქ უკვე ჩაიწერება ესე იგი უკვე 0.25, აქ 6.25 არის, 6.25 დიახ არის 6.25 რომ გამოვაკლოთ f-ე და ავაყენოთ კვადრატში, ეს იქნება 0.2 და 2.5 მინუს 2.5 რომ ავაყენოთ კვადრატში, იქნება 6.25 და 6.25 უნდა გავყოთ, ესე იგი 6.25 უნდა გავყოთ, აი ამაზე რა ქვია, expected არის მოსალოდნელი იყო 12.5, ხო? 12.5. აქ მნიშვნელობას მივიღებთ 0.5 და დაახლოებით ესე იქნება, ხო? 0.5. ნუ სხვა მნიშვნელობები შეგვიძლია ასევე ესე გამთვალოთ აქედან. და აი აქ მივიღეთ ამის შემდეგ უკვე ეს ცხრილი რაც შევავსეთ, უკვე უნდა შევკრიბოთ ჯამი, ყველა მნიშვნელობები უნდა შევკრიბოთ და სწორედ აი ეს x² ჯამი, ესე იგი მივიღეთ 3.91. როგორც ხედავთ, ეს 3.91 ჩვენ თუ გავიხსენებთ ჩვენ კრიტიკულ დონის მნიშვნელობას, ხო? ეს 3.95 არის და როგორც ხედავთ, ჩვენი ეს მნიშვნელობა, ანუ x გამოთვლით მიღებული მნიშვნელობა, x² calculate არის უფრო ნაკლები, ვიდრე ეს კრიტიკული მნიშვნელობა, ხო? ეს 3.91 მივიღეთ და ეს უფრო ნაკლებია, ვიდრე კრიტიკული მნიშვნელობა. იმიტომ კრიტიკული მნიშვნელობა იყო დაახლოებით 13. ხო, ესე იგი ჩვენ ამითი ამ მახასიათებლით უკვე ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ არ უარყოფთ ამ ჩვენ ნულოვან ჰიპოთეზას, არამედ ნულოვანი ჰიპოთეზა, აი კრიტიკული მნიშვნელობა, ხედავთ, იყო 3.28. ხო, 3.28-ზე ნაკლები ეს, რა თქმა უნდა, და აი ამ დიაპაზონით ჩვენ არ უარყოფთ აი ამ განსაზღვრით, ესე იგი გამოთვლის შედეგად მიღებული x² მნიშვნელობით, x კვადრატის მნიშვნელობით არ უარყოფთ ამ ჩვენ ნულოვან ჰიპოთეზას. ესე იგი ვამბობთ, რომ აი ამ მონაცემებით ეს დამოუკიდებელია, ესე იგი არ არის დამოკიდებული მოსავლიანობა სასუქის სახეობაზე. და ბოლოს დაგვრჩა, რომ განსაზღვროთ ეგრეთ წოდებული p-ს მნიშვნელობა. p-ს მნიშვნელობის განსაზღვრა ხდება შეიძლება p-ს მნიშვნელობის განსაზღვრა შეიძლება ონლაინ კალკულატორის მეშვეობით. დიახ, აი მისი ერთ-ერთი ასე საშუალება რომ განსაზღვროთ, ეს არის ონლაინ კალკულატორი. აი ნახოთ მოდით ონლაინ კალკულატორი თუ შეიძლება ამის განსაზღვრა, აი chi-square რა, აი აქ ჩავწერთ, ესე იგი ჩვენი მიღებულ მნიშვნელობას, ეს იყო 3.91, ხო? 91. degree of freedom არის 4, significance level არის 0.1, აი 0.1 აი ეს ხო, 0.1. თუ 1% იყო 0.1 მიასწედია 10% ხო ყოფილა ესე და მოდით გამოვთვალოთ enter variable then press calculate და press calculate და აი აქ ჩვენ მივიღებთ უკვე v-ს მნიშვნელობას, p-values მნიშვნელობას, ეს არის 4 და 0 და 4.3, 2.33 და ასე შემდეგ.
რომელიც ნაკლებია ასევე 0.01. Ეხ number of different square calculator which is going to help. და აქ ესეთი ხასიათის დიახ მივიღეთ ესეთი ხასიათის პასუხი, ასე ვთქვათ. საბოლოო დასკვნა, რა ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ. ხო, აი აქ მიღებული შედეგიდან ჩვენ შეგვიძლია დავასკვნათ, რომ ესე იგი 0 და ჩვენს მიერ მიღებული 0.4 რა თქმა უნდა, უფრო მეტია ვიდრე 1% და აქედან გამომდინარე ჩვენ არ უარყოფთ ნულოვან ჰიპოთეზას. აი ჩვენი დასკვნა საბოლოო შეიძლება ესეთი გავაკეთოთ. ხო, აი სულ ეს გახლავთ ამ პირველ ტესტზე რა შეიძლება ვეთქვა და მადლობა ყურადღებისთვის.